ფებერვალში ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადების საშუალო ღირებულება 6 ლარი და 94 თეთრი იყო, რაც 18.4 მეათედი% აღემატებოდა 2022 წლის თებერვლის მაჩვენებელს. თვიურ ჭრილში ხაჭაპურის საშუალო ღირებულება 0.1% გაიზარდა, წლიურ ჭრილში კი ყველაზე მეტად გაზრდილია ყველის ფასი. წლის ამ პერიოდში ფასების ზრდას, როგორც წესი, ადგილობრივი რძის წარმოების შემცირებასა და მისი იმპორტირებული რძის ფხვნილის ჩანაცვლება იწვევს, რომლებიც ძირითადად უკრაინიდან, რუსეთიდან და ბელარუსიდან შემოდის. უკრაინაში რუსეთის ომმა რძის პროდუქტების მიწოდება შეაფერხა, რაც შესაძლოა საქართველოში იმპორტის გაძვირებას იწვევდეს. ამასთან შესაძლოა დიდი მარხვის პერიოდში რძისა და რძის პროდუქტების ფასები შემცირდეს პროდუქტზე მოთხოვნის შემცირების გამო.